რამდენი წელია, რაც ბიძინა ივანიშვილი საქართველოში ცხოვრობს, ამ კითხვის პასუხზეა დამოკიდებული, როგორ იცვლება შევა კონსტიტუციაში. ივანიშვილი ამბობს, რომ საქართველოში ცხოვრების 10-წლიანი ცენზი ვერ შეეხება, რადგან ის ქვეყანაში 8 წელია იმყოფება. ხელისუფლება აღიარებს, რომ ქვეყნის მთავარი კანონი ერთი ადამიანისთვის იცვლება, რაც იმას ნიშნავს, რომ მართლ პარტიას კონსტიტუციაში გუშინ შეტანილ ცვლილებებში ახალი ცვლილებების შეტანა მოუწევს. იმის ნაცვლად, რომ მას კანონი არ დაერგვია პირველად, როდესაც მოქალაქეობა ჩამომართვა, შემდგომ მას საშუალება ჰქონდა აღედგინა კანონიერება, რომელიც მან დაარღვია. ვერც ერთი გაბედა და ვერც მეორე გაბედა. რომელი წლიდან ცხოვრობ საქართველოში, ანუ ეს მუდმივად? მე 56 წლიდან ცხოვრობ საქართველოში. არა, ეგ გასაგებია. აი ბოლოს ვერ როგორც 2004 წლიდან გამოვედით და 2005 წლიდან გადასახადებს ვიხდი როგორც მე ვარ. ბიძინა ივანიშვილის მიერ ვაგის პარკში გაკეთებულ განცხადებას საპარლამენტო უმრავლესობის პასუხი მყისიერად მოჰყვა. მართველი გუნდი ამჯერადაც მზად არის მორიგი საკონსტიტუციო ცვლილება ქართული ოცნების ლიდერს მოარგოს. ჩვენ შეგვიძლია განვიხილოთ ის საკითხი, რომ კონსტიტუციაში არა ბოლო 10 წლის განმავლობაში საცხოვრებელი ცენზი იყოს, არამედ თქვათ შევამციროთ და 5 წელი, იმიტომ რომ პირდაპირ ვიტყვი, ჩვენი მიზანი კანონ პროექტის განხილვისა იყო ის, რომ წერტილი დასმოდა ერთხელ და სამუდამოდ იმ სპეკულაციებს, რომ თითქოს ხელისუფლება უკრძალავს ვინმეს საარჩევნო პროცესში მონაწილეობა მიიღოს. კოალიცია ქართულ ოცნებაში აცხადებდა, რომ ნაციონალური მოძრაობა პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილის იმ გადაწყვეტილების გამო აღმოჩნდა რთულ სიტუაციაში, რომლითაც ბიძინა ივანიშვილის მოქალაქეობა ჩამოერთვა, შემდეგ კი აღდგენაზეც უარი ეთქვა. ცენზი რამდენი დაწესდება, როგორი ანგარიშებენ, რასი ანგარიშებენ, სიტყვა მუდმივში რა ჩადებენ და რომელი კანონის გაგებით მუდმივს მოიაზრებენ, ეს მათი საქმეა მთლიანად. მათ თვითონ ჩაიგდეს თავი გამოუვალ პოლიტიკურ და სამართლებრივ მდგომარეობაში და დაე თვითონვე გამოიყვანონ თავიანთი თავი ამ ჩიხიდან. საკონსტიტუციო ცენზთან დაკავშირებით პარლამენტში ქრისტიან დემოკრატების ალტერნატიული პროექტიც არის შესული, რომელიც საქართველოში ცხოვრების ცენზის 10 წლიდან 3 წლამდე დაწევას ითვალისწინებს. მიზეზი, რის გამო ჩვენ ამ პროცესის ინიცირება მოახდინეთ, იყო სწორედ ის, რომ ივანიშვილს ქონოდა შესაძლებლობა ლეგალურად მიიღო მონაწილეობა პოლიტიკურ და საარჩევნო პროცესში. ამიტომ მეორე მოსმენა წინ არის, მე მინდა შეგახსენოთ, რომ უკვე პარლამენტში მეორე მოსმენი დაყენებულია ჩვენი ალტერნატიული წინადადება, რომელიც ითვალისწინებს 3-წლიანი ცენზის არსებობას. მართველი გუნდი ამტკიცებს, რომ მორიგი ცვლილებებით ბოლო მოიღება სპეკულაციას იმის შესახებ, რომ ხელისუფლება საპარლამენტო არჩევნებზე ივანიშვილის დაბლოკვას სურს.